თანამედროვე ქართულ რეალობაში თავდებობა საკმაოდ მწვავე პრობლემას წარმოადგენს მოქალაქეების უმეტესობას, არ ესმის რა პასუხისმგებლობა ეკისრებათ მათ იმ შემთხვევაში, თუ კი პირველად იმ სესხების მხრიდან თანხის დაბრუნება გაწერილი გრაფიკის მიხედვით არ შესრულდა. გაუაზრებელი თავდებობა კი არც თუ ისე იშვიათ შემთხვევაში ორ პირს შორის გაფუჭებული ურთიერთობის გარდა შესაძლოა ბანკთან გაფუჭებული ურთიერთობის მიზეზიც გახდეს. რა უნდა გავითვალისწინოთ თავდებში ჩადგომამდე, ნახოთ ჩვენ სიუჟეტში. საქართველოში თავდებობა სოლიდარული ვალდებულების ისეთნაირ სახეობას წარმოადგენს, რომლის დროსაც მსესხებლის მხრიდან ვადაგადაცილების შემთხვევაში სესხის დაფარვის პასუხისმგებლობას თავდები პირი იღებს. გარდა ამისა, დარღვევების შემთხვევაში თავდების საკრედიტო ისტორიაც ისევე ფუჭდება, როგორც პირველად იმ სესხებლის. შესაბამისად, საჭიროების შემთხვევაში სესხის აღება მისთვისაც კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. არსებული რისკებიდან გამომდინარე, ექსპერტები მსგავსი ტიპის ვალდებულებების აღებამდე მოქალაქეებს პირობების დეტალური გაცნობისკენ მოუწოდებენ. ხელშეკრულება გაფორმებისთანავე აისახება კრედიტიფო საქართველოში. შესაბამისად, ანუ მომავალში თავდებს თუ ენდომება სესხის აღება, კრედიტორი დაინახავს, რომ ის არის თავდები პირი, თუ ვადაგადაცილებებით ხდება ამ თანხის დაფარვა, მომსახურე კომერციულ ბანკს შეიძლება საერთოდ მომსახურებაზე უარი განაცხადოს, ან მოსთხოვოს თანხის სრულად დაფარვა. თავდების წარდგენა სესხის დამტკიცების გარანტიას არ წარმოადგენს, თუმცა ბანკი თავდებს ან თავდებებს იმ შემთხვევაში ითხოვს, თუ კი სესხის მოცულობა მსესხებლის შემოსავლებს 6-ჯერ ან მეტჯერ აღემატება. აღსანიშნავია, რომ თავდების ისევე როგორც მსესხებლის საკრედიტო ისტორია სუფთა, ხოლო ყოველთვიური შემოსავალი 300 ლარზე მეტი უნდა იყოს. თავდებობამდე მოქალაქეებს ხელშეკრულების სრულყოფილი გაცნობისკენ მოუწოდებენ TBC ბანკშიც. რეგიონალური დირექტორი ლევან დიასამიძე ყურადღებას კიდევ ერთ მნიშვნელოვან კომპონენტზე ამახვილებს, რომლის მიხედვითაც თავდებობა შესაძლოა კონკრეტულ სესხზე ან ფორმალურ ხაზზე გაფორმდეს. ბანკში ძირითადად იქიდან გამომდინარე, რომ კომფორტი შეუქმნათ მომხმარებლებს, კეთდება შემდეგი რაღაცა. ფორმდება საკრედიტო ხაზი, რომელიც შეიძლება იყოს 10 ან 20 წლიანი, შეიძლება 30 წლიანი. და სწორედ აი ამ საკრედიტო ხაზის ქვემოთ გაიცემა პატარ-პატარა სესხები. საკრედიტო ხაზი შეიძლება იყოს 100,000-ის, 200,000-ის და ასე შემდეგ. ჩვენ როდესაც მივდივართ და წერთ თავდებობას, სწორად უნდა განსაზღვროთ, რაზე ვწერთ თავდებობას. აი ამ ფორმალურ საკრედიტო ხაზზე თუ კონკრეტულ კრედიტზე, რომელსაც იღებს ჩვენი მეგობარი, ახლობელი თუ ნათესავი. ჩემი თხოვნაა, რომ ყველამ ხელი მოაწერეთ მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულ საკრედიტო ხელშეკრულების უზრუნველყოფ თავდებობას და არა ხაზის, რადგან ხვალდაზეგ ეს პატარა სესხი შეიძლება დაიფაროს, მაგრამ თქვენ დაუკითხავთ და საქმის კურსში შეიძლება არ ჩაგაყენონ, ისე შეიძლება აღებული იქნას სხვა სესხები, რომლებიც ან დაიფარება, ან ვერ დაიფარება და თქვენ აღმოჩნდებით, რომ 20 წლის განმავლობაში თავდები ხართ კონკრეტული ვიღაცა ადამიანის. იმ ფაქტს, რომ თავდებობა საქართველოში მასშტაბურ პრობლემას წარმოადგენს, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ადასტურებენ. გიორგი ანთაძე ამბობს, რომ ამ პრობლემით მათ ცენტრს დასახმარებლად უამრავი ადამიანი აკითხავს. პირველ რიგში ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევები, როცა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მოგმართავენ თავდებები და უჩივენი პრობლემას, რომ უკვე მათ წინამდე შეტანილია სარჩელი და ითხოვენ თანხის დაკისრებას. ამ შემთხვევაში თავდები უკვე მოვალეა, რომ გადაიხადოს და შეასრულოს ეს ვალდებულება, მით უმეტეს, რომ მათ წინამდე უკვე ჩვეულებრივ მიმდინარეობს პროცედურები, კერძოდ შეიძლება რომ დააყადაღდეს მათი ქონება, მოძრავი ქონება, ასევე საბანკო ანგარიშებიც დააყადაღების ქვეშ მოექცეს. მთავარი ეს არის, რომ აუცილებლად თავდები უნდა იცნობდეს, თუ რას აწერს ხელს და რა პასუხისმგებლობას იღებს. ამ შემთხვევაში მთავარი პრობლემა მიმართულებით არსებობს. საყურადღებოა, რომ აღსრულების ეროვნული ბიუროს მონაცემები თავდებობის საკითხთან დაკავშირებით შესული საახსრულებლო საქმეებიდან დაახლოებით 40% შესრულება თავდებ პირებს უწევთ. სიუჟეტში მოხსენებულ თემაზე და საკმაოდ საინტერესოდ გაშლილ საკითხზე უკვე დილის ფინანსური რჩევებით გიორგი კეპულაძე, საზოგადოებათა ბანკების ხელმძღვანელი თანაწამყვანის ამპლუაში და ასევე თანაწამყვანის ამპლუაში და პარტნიორის რანგში სოლომონ მოისტროფიშვილი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი შემოგვერთნენ. მოგესალმებით, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. მნიშვნელოვან საინტერესო და აქტუალურ თემაზე გვაქვს მორიგჯერ ამ შემთხვევაში რუბრიკა. რას ნიშნავს თათია ჩაპიჩაძის სიუჟეტმა?
ის ძირითადი რჩევები, რაც თავდებობას უკავშირდება. კიდევ ერთი რისკი. თათია სიუჟეტები, როგორც წესი, ძალიან ბევრ კითხვას ცემს პასუხს, თუმცა რა თქმა უნდა, ერთ სიუჟეტში ამ ხელა პრობლემის ჩატევა ძალიან რთულია. თავდებობა, თან ეს არამხოლოდ ფინანსური პრობლემაა, ზოგადად ეს ხდება მართლაც რაღაცა მორალური წნეხი ბევრ ადამიანზე, როდესაც შენი მეგობარი ან რა შეიძლება ნათესავის კი პირად ურთიერთობებზე გადის ვარი, კი, ვიღალატებს შუაგზაზე შეიძლება ითქვას და უცებ აღმოჩნდება, რომ შენ დაგეკისრა მთელი პასუხისგებლობა. ამიტომ პირველი და აი მთავარი რჩევა, როდესაც ვინმეს თავდებობას ვაპირებთ ან გთხოვენ თავდებობას, უნდა გავითვალისწინოთ, რომ თავდება შეიძლება დაუდგეთ მხოლოდ იმ პირს, ვის მაგივრადაც მზადვარ ცესხი გადავიხარ. თანახმავართ, რომ ანუ აი წარმოვიდგინოთ, რამდენი ადამიანი შეიძლება იყოს დედამიწის ზურგზე, ან ჩვენს ირგვლივ ისეთი, ვის მაგივრადაც ჩვენ მზადვართ, რომ ეს ცესხი თუ ვერ მოახერხებს ეს ადამიანი, ნუ ალბათ აი უახლოესი ოჯახის წევრი და რა ვიცი, უახლოესი და ისეთ თანხაზე, რომელსაც შეგვიძლია რომ გადაგახატოს. ხო, ესეც არის, რა თქმა უნდა, ჩვენი შესაძლებლობები უნდა გავთვალოთ, მაგრამ პირველ რიგში მხოლოდ ასეთი ადამიანის თავდები შეიძლება ვიყოთ, იმიტომ რომ ეს ვითომ არაფერი და მოდი ხელი მომიწერე და წამო ბანკში წამომყევი და რაღაც შეიძლება ძალიან ცუდად დამთავრდეს. თუმცა გვხვდებიან ხშირად ესეთი ადამიანები, რომლებიც საკუთარი თავისთვის არ იღებენ სესხს და თავდებოთ უდგებიან იმის იმედით, რომ არ მოუწევთ მათ, რა თქმა უნდა, ამ თანხის გადახდა. ეს ფიქსირდება, რა თქმა უნდა, რომ სესხი, რა თქმა უნდა, კრედიტი ფონში უკვე დაფიქსირებული არ ჩვენ გვაქვს ეს სესხი და თუ პრობლემური ხდება სესხი ავტომატურად, რა თქმა უნდა, როგორც კი ბანკი ვერ მოახერხებს თანხის ამოღება შეიძლება ითქვას სესხებისგან, ეს უკვე პასუხისმგებლობა მთლიანად უფრო მეტი არანაკლ ები გაზარდის თავდე პირზე და ეს თავიდანვე ყველაფერი გაწერილია ხელშეკრულებაში და მათ შორის თავდებობის ხელშეკრულებაში, რომელიც ძალიან ისეთი მინიმუმ კაბალურია შეიძლება ითქვას თავდები პირისთვის. სალომე, მიდი შოთა. რა პროცენტია ასე? რამდენი სესხი გაიცემა თავდებობით, ასე ზუსტი სტატისტიკა არ არსებობს, თუმცა არსებობს სტატისტიკა, თუ რამდენი სესხის დაფარვა, თქვა თავდებით გაცემული რამდენი სესხის დაფარვა უწევს თავდეპირს, არის დაახლოებით 30-40%, აღსრულების ეროვნულ ბიუროს შესაძლებელი ამ ინფორმაციის მოპოვება, თვითონაც ავრცელებენ. ანუ თავდებობით გაცემული სესხების თითქმის ნახევარს ფარავენ თავდები პირები. ანუ რათან რა შემთხვევაში იყენებს ხო ბანკი თავდებობას? იყენებს, როდესაც ვთქვათ, სესხების ფინანსურ შესაძლებლობებში ცოტათი ეჭვეპარება. Ну, თუ არ არის გადამხდელი, რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანს საერთოდ არ მისცემ სესხს, მაგრამ თუ მას კარგი თავდები ყავს, ბანკმა შეიძლება ბევრ ამაზე თვალი დახუჭოს და იმის იმედად იყოს, რომ ეს ადამიანი თუ ვერ მოახერხებს, მას აი კარგი თავდები ყავს, კარგი ხელფასით და ი მასზე, რა თქმა უნდა, შემდეგ გადავა მთელი პასუხისმგებლობა. ანუ 60-40 არის ალბათობა, რომ თქვენ მოგიწევთ გადაიხადოთ თავდებმა, კი, ლოგიკურად ამბობ და ვისა ჩაუდექით თავდებათ, ამიტომ მართლაც ხო და ამიტომაც უნდა ვიყო მზად იმისთვის, რომ მე უფრო დაბალი ალბათობა მეგონა. მე მეგონა გამონაკლისი შემთხვევები იყო და ამიტომ ესე ნაკეისების თითქმის ნახევარი მოდის ამა. სალმე, რამდენად მძიმეა ის პერსპექტივა, რაზეც სიუჟეტის ერთ-ერთი გმირი საუბრობდა, რომ ხელშეკრულების ხელმოწერისას გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რომ მხოლოდ კონკრეტულ თავდებობას მოეწეროს ხელი, რადგან ამ შემთხვევაში თავდების დაუკითხავად ბანკს რჩება, მოდი ესე ვიტყვი გიორგი, ლეგიტიმაცია შენის ნებართვით, რომ გააგრძელოს თავდებობა ან დაივერტი გააკეთოს ან გნებავს სხვა ბენეფიციარი შეურჩიოს მას თავდების ნებართვის გარეშე. ბენეფიციარი ან გულისხმობს ესხის მიმართ. ეგ ზუსტად ახლა არ ვიცი, მაგრამ არის მოცულობაზე ეგ ძირითადად საუბარი. იმის ზე ვისაუბროთ, რაც რეალურად იქნება. კი, არის, თავისთავად არის. ანუ ხელშეკრულებაში თავდები როდესაც აწერს ხელს, ასე თქვა, თან ხდება, რომ მისი ინფორმირების გარეშე ან საკრედიტო ხაზი გაიგრძელდეს, ან მეორე ტრანში დაუმტკიცდეს სესხებელს, ან გაიზარდოს, ანუ ვალი გაიზარდოს. ამაზე თან ხდება, ასე თქვა, თავდები. ამიტომ თქვენ სწორედ შევა იყო, რომ თქვა ერთ კონკრეტულ თანხაზე და ერთ კონკრეტულ სესხზე შეთანხმდეთ, მაგრამ როგორც წესი, თავდებობის ხელშეკრულება ჩვენ უნდა დავაზუსტოთ, კი, თავდებობა ორნაირი არის: ჩვეულებრივი თავდებობა და არის სოლიდარული თავდებობა. სოლიდარული თავდები, როგორც წესი, არის აბსოლუტურად გათანაბრებული სესხებელთან და ბანკს შეუძლია ყველანაირ სასამართლოს არეშე ჩაულებრივად იგივე პრეტენზია ქონდეს მის ქონებაზე, ანგარიშებზე და ასე შემდეგ, როგორც წესხებლის. ასევე თავდები აწერს ხელს უაქცეპტო, ასე თქვა, ანუ თანხმობის გარეშე თანხის ჩამოჭრაზე მისი ანგარიშები და შესაბამისად იმ ბანკს თუ აქვს ცნობა თავდების ანგარიშზე და თქვა იყო მაგალითად არის შემთხვევა, როდესაც ერთ კონკრეტულ ბანკში ხელფასის მიღებ თავდებს ითხოვენ ან ასე შემდეგ, ჩაულებრივად ჩამოაჭრის თავდებსაც თანხას თუკი წესხებელმა იმ კონკრეტულ თვეში, ანუ აქ არის საუბარი
საერთო ჯამზე სესხის, ანუ ის კონკრეტული ერთი თვის შენატანი თუ არ შეიტანა, ჩაულებრივად ცდომა აქვს ბანკს თავდების ანგარიშებთან და როგორც წესი, საქართველოში არის სოლიდარული თავდებობა არის, თქვა თქვა საკრედიტო ხაზს გაიზრდის სესხი ვინც აიღო თავდებთან რამე სახის გაფრთხილებას სიგნალი მიდის ბანკი ანუ არათქმულება როგორც ესეთი ხალხშეკულებით გაწერული გაწერილი ვალდებულება არ აქვს შესაბამისად გაფრთხილება არის საჭირო ძალიან ანუ თავდებს აქვს ხალხშეკულებაში თუ მითითებულია რომ თანახმა რაღაც ანუ შესაბამისად არ არსებობს ანუ ვალდებულება არ აქვს ამიტომ ბანკის ისე ვთქვათ მორალურ პასუხისმგებლობაზე ეს დამოკიდებული და ასევე დამოკიდებულია რა თქმა უნდა ვინც სესხულობს იმის პასუხისმგებლობაზე და თვითონ თავდებიც ძალიან ესე ვთქვათ მნიშვნელოვანია რომ თავდებმა მოიკითხოს რა შეიძლება ხშირად ეს ამბავი აქვს მას უფლება რომ კონდეს ესე ვთქვათ წვდომა მსესხებლის ფინანსურ მდგომარეობაზე ხა რა თქმა უნდა მის პირად ანგარიშებს თავდაბომდე ვერ გადახედავს მაგრამ შეუძლია გაიგოს აი იმ კონკრეტულ თვეში ვალი რამდენია გადასახდელი და იხდის თუ არა მისი თავდებობის ქვეშ ყოფი ადამიანი ამას ანუ მე რამდენად ვარ საფრთხეში როგორც თავდები შეუძლია შეამოწმოს ანუ ესეთი რაღაც ფართე უფლებები არ აქვს ბევრი მაგრამ რაღაც ერთი ორი კონკრეტული ესე ვთქვათ თავდაცვის მექანიზმი მაინც შენარჩუნებულია თავდება დადგომისთვის რა მოთხოვნებია საჭირო არ არსებობს ესეთი კრიტერიუმები რომ ვთქვათ თავდებათ მდგომს უნდა კონდეს ესა და ეს შემოსავალი. ნუ კი აი მინიმუმ 300 სიუჟეტს იყოს აუბარი რომ მინიმუმ 300 ვარი და ისიც უნდა იყოს დასაქმებული და ასე შემდეგ ასე ანუ ფაქტობრივად იგივე მოთხოვნები ორი პორტფელი შემოწმება ხდება ამ შემთხვევაში თუ კი ეს სესხი ვინც აიყო ის აგვიანებს გადახდას თუმცაღა იხდის თავდებსაც უფუჭდება საბანკო ისტორია. ანუ აბსოლუტურად იზიარებს იმ ბეთს რაც აქვს სესხლს აბსოლუტურად. ეს არის რა ძალიან მნიშვნელოვანი და სამომ მახსენა რომ მოკითხვა ამბის მოკითხვა რომ რა ხდება იმ სესხთან დაკავშირებით. თავდებობა არ ნიშნავს რომ ვიღაცას თავდება დაუდექი და დავივიწყეთ ეს ამბავი და წავედით შვიდად გძინავს. ჩვენი ზილით შეიძლება დაფრთხეს იმით და გავიფუჭდეს ხამი ზილი იმის გამო რომ ვიღაცის თავდები ვართ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში პრეტენზია მომხდარი ლიც ხრიდან ისმის მათ შორის ჩვენს ხელხაზეც რეკავენ ადამიანები და ამბობენ რომ აი დროულად გავეფრთხილებინე და იქნება ვიხდიდი საკრედიტო ისტორია რომ გამიფუჭა მართლაც არიან ადამიანები რომლებსაც შეიძლება სესხი არ აქვთ აღებული ჯერ აქ ჩაულებრივი საკრედიტო ისტორია საერთოდ არ ფიქსირდება მათზე არანაირი მონაცემი აპირებენ სესხის აღებას რაღაცა გეგმები აქვს ცხოვრებაში მაგრამ აღმოჩნდება რომ ვიღაცის თავდებობის გამო თუნდა ძალიან ახლობელი ადამიანის გამო მათ ისე გავფუჭდა საკრედიტო ისტორია რომ ბანკი მათ მიმართ შეიძლება იმას უნდა რატო არ ახდენენ მაშინ ინფორმირება ბანკის ინტერესი არ არის რომ ადამიანზე სესხი გასცეს როგორც წესი 10 დღის ვადაში ანუ თუ თანხის გადახდა უწევს ადამიანს 24 რიცხვში სიტყვაზე და ერთი კვირა აღარ გადაიხადა ერთი კვირის შემდეგ და 10 დღის შემდეგ უკვე თავდაპირსაც რა თქმა უნდა წესით უნდა შეატყობინოს ბანკმა და როგორც წესი ატყობინებს მაგრამ ინდივიდუალური შემთხვევები შეიძლება ბევრი სესხების გამო ან კრედიტო ოფიცრის დაკავებულობის გამო ანას შემდეგ ვერ მოახერხონ დროულად დაკავშირება და როგორც კი 30 დღე გადის ეს ადამიანი ავტომატურად უკვე გადის მასზე ნეგატიური ჩანაწერი ჩდება კრედიტ ინფოში რაც რა თქმა უნდა პრობლემა და ამიტომ არის მნიშვნელოვანი რაც ამ აღნიშნა რომ ჩვენ თვითონაც მოვიკითხოთ თუ არც ვინმე თავდები პირი რომ ხო ნამდვილად ყველაფერი რიგზია და იმ თარიღში ხომ გადაიმართა ანუ შეიძლება დავიწყდებათ კიდეც თავდებათ მდგომებს რომ თავდებათ განან ასეთ შემთხვევაში ძალიან ხშირია ძალიან ხშირია ესე ჩემთვის ნათქვამის გაგზელება ანუ ეს არ არის მთლად იმ ოპერიდან რასაც ჩვენ ხშირად თავაზობთ თქვენი რუბრიკის საშუალებით მომხმარებელს რომ კარგად წაიკითხონ რასაც წერენ ხელს აქ ამის გარდა საუბარია რომ მათ კონკრეტულად ხელი მოაწერონ იმ ერთ კონკრეტულ თავდებობას რის ფარგლებშიც ისინი ეხმარებიან თუნდაც მათთვის ყველაზე ახლობელ ადამიანს ოჯახის წევრი იქნება ეს თუ სხვა რათა ბანკს არ მიეცეს ამ შემთხვევაში ლეგიტიმაცია რომ მე შემდეგ დაუკითხავთ რის საფუძველიც მას ეძლევა იურიდიულად და ამიტომ არის რომ ხშირად ის მართალია. ხო, ანუ შეიძლება რა გააჩნიან, შეიძლება გვაქვს ჩვენ ეს სურვილი მხოლოდ ერთ კონკრეტულ თანხაზე და ერთ კონკრეტულ პატარა დოკუმენტზე ვიყოთ, ასე ვთქვათ, თავდები, მაგრამ აქ უკვე ეს ყველაფერი მოლაპარაკების საგანია. ანუ თუ კი ფაქტის წინაშე გავარდოთ, რომ ეს არის ხელშეკრულება და ეს არის ხელშეკრულების პირობი, თან გააჩნია რა მოცულობაზე გვაქვს რა საუბარი, თანხას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შეიძლება არ გქონდეს ამის არჩევანი და შეიძლება გვითხრას ბანკმა, რომ ან ასეთი პირობით თანხდებით და ეს თავდება ასე ვთქვათ ყველა რისკს ინაწილებს ან საერთოდ ვთქვათ ვასრულებთ თანამშრომლობას თუმცა ანუ შეიძლება იყოს ანუ ყოველთვის ვიძახით ჩვენ და თავიდან ეს დავიწყოთ რომ მომხარებლის პოზიცია უნდა გვეჭიროს რომ ყოველთვის ვაჭროთ ესე ვთქვათ ბჭყალებში ან მოლაპარაკებები ვაწარმოოთ ბანკთან თუმცა ერთ პატარა დეტალს დავამატებ აქ არის რაღაცა კულტურული ნაწილია ჩვენი საზოგადოების ჩვენ ქონია შემთხვევები რომ ესეთი
ყოფილა რომ არ უნდა თავდეს თავდებათ რომ დადგეს იზიარებს ან იცის რა საფრთხის წინაშე დგას იზიარებს იმ ყველა ასე ვთქვათ რისკს იაზრებს და არ უნდა აი მაგრამ ვერე უბნება ვარს მეგობარს ან ნათესავს ვინც არის და ყოველ შემთხვევაში რაღაცა ხო პირად ურთიერთობას ვერაფუჭებ და ყოველ შემთხვევაში რომ იქნება ვიღაცას თხოვოთ რომ აი იქნებ მე არაფერს შოში არა ვარ და ჩემს გამო არა და იქნებ სხვა რამის გამო არ გავასცეთ ამ ადამიანზე სესხი და ანუ ესე ვთქვათ ჭალებში უტყდებათ ანუ რა ძალიან ესეთი საერთოდ ამიტომ რომ აი თან ხარი საკმაოდ შენ შემთხვევაში ასახდება ჩვენი მაყურებლის მაგალითი მინდა დავსვა რომელიც მუდმივად ამ რუბრიკის პარალელურად გწერს ძალიან ხშირად და ბევრ კითხვას ვამს დღეს ასეთი კითხვა არის რომ საქართველოს პრაქტიკა არის მხოლოდ თავდებობა თუ სხვა ქვეყნებში ცხდება და რამდენად არის ჩვენთან იგივენაირად თუ შეგვიძლია ვთქვა გადმოღებული ეს მაგალითი თუ არსებობს ანალოგიები რომელზეც თქვენ შეიძლება რაღაც რეგულაციებიც მოქმედებს არა თავდებობა ძალიან გავრცელებულია ხა ჩვეულებრივად ხდება ხოლმე რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი თავდაცვის მექანიზმი კაპიტალ რომელიც ფინანსური ინსტიტუტი იყენებს ან როგორც უზრუნველყოფაში დება თქვა თქონება რაღაც დიდ თქვა იპოთეკურ სასხლებს და ისევენაირად ამ თავდები არის ბანკის მექანიზმი რომ დაიცვას თავი სასხლებლის რისკებისაგან და გავრცელებული პრაქტიკა ანუ რამდენად უკვე ეს ერთნაირად ხდება პირობები ამ ხალშეკულების და ვის რამდენად აქვს გაფრთხილების ან გაფრთხილების ვალდებულება ეს უკვე ძალიან ინდივიდუალურია და როგორც წესი ჩვენთან აი როგორც სოლიდარული იყენებენ ასე თქვა მაქსიმუმს ანუ ყველანაირად იზღვის ფინანსური ინსტიტუტი მაქსიმალურად კანონის შესაძლებლობებში საკუთარ თავს. შესაბამისად, იქ უკვე თუ კი ხელი მოვაწერეთ რაღაცას, ვეღარაფერზე თეორიულად ვეღარ ვიტავებთ. კარგი, ჩვენ დასასრულის გამო წავიყვანოთ. გიორგი, ხადია შესკენარის თემა. ანუ თავარი რო შევაჯამოთ, რეალურად არის ის, რომ დაუდგეთ თავდებათ მხოლოდ იმ პირს, ვის მაგივრად მზად ვართ, სრული პასუხისგებლობა ავიღოთ და სესხი დავფაროთ. ჯობია რომ საერთოდ არ გადავდგათ ეს ნაბიჯი, რადგან როგორც ხედავთ, ალბათობა იმის, რომ ეს სესხი გაფუჭდა ეს იმ ადამიანმა ვერ მოახერხოს გადახდა, არის საკმაოდ მაღალი, რადგან ბანკი როდესაც ითხოვს თავდებობას, ესე იგი რაღაცა ეჭვი მას უკვე უჩდება ამ სესხებელთან დაკავშირებით, ან თანხის სიდიდის გამო, ან მის თქვა შემოსავლებთან დაკავშირებით და ამიტომ ითხოვს. ამიტომ ჩვენ ცოტა ეჭვის თვალი შევხედოთ. დავივიწყოთ ეს მორალური ფაქტორები და რაღაცა იმას უარს ვერ ვეთხვი და ვაიმე მერიდება. აუცილებლად უთხრათ უარი თუ ოდნავადაც კი ეჭვი გვეპარება რომ ეს ადამიანი ვერ მოახერხებს ამ თანხის გადახდას, რადგან ერთი არის მასთან გაფუჭებული ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა გაცილებით შეიძლება გაფუჭდეს და პლუს ჩვენი ფინანსური მდგომარეობაც შეიძლება გაფუჭდეს, გარდა იმისა რომ ამ ადამიანთან აღარ გვექნება კარგი ურთიერთობა. ეს მორალური ფაქტორები ჯობია გვერდზე გადავდოთ, როდესაც საქმე ეხება ფულს, როდესაც საქმე ეხება ფინანსებს, ბანკს და ასე შემდეგ, რადგან ამ მორალურ ფაქტორებს არავინ არ გაითვალისწინებს ბოლოს და აღმოჩნდებით პირისპირ საკმაოდ დიდი ფინანსური ტვირთის წინ და წინაშე და ვალის წინაშე, რომლის აწევას შესაძლებელია ჩვენ ვერ მოახერხოთ და ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც ბევრი ადამიანი თვითონაც ვეღარ ახერხებს უკვე თავდების გამო და შემდეგ აი მორალურ მომენტებს ვთავს, მაგრამ სამწუხაროდ უკვე როდესაც ხელშეკრულებაზე ხელი მოწერილი უკვე ძნელია მორალურ მომენტებზე საუბარი. ნიუსვიძე და ანა ვაპიაშვილის აქტიურობაზე ვატყობ, რომ საკმაოდ კლავ ინტერაქცია მაყურებლების და მსმენელების მხრიდან აქტიურად არიან. ქვეყნების დასახელებას თვითონ, თუმცა მე პირდაპირ სანამ დავწერ, პირდაპირ ეთერში შემიძლია მეც გავწეროს ხოლმე, მაგრამ ერთი მაგალითი მოგვსმენელი საქმენდილოში მათ შორის ქართული სტუდენტების ხოლმე და უშუალოდ კონკრეტულ მაგალითებს საუბრობ, როდესაც მათ შორის უცხო ლექტორების სტუდენტებს პირადი თავდებობით ეხმარებიან სწავლის საფასურისათვის სესხის მიღებაში და შესაბამისად, ну ეს ჯანმრთელი ურთიერთობა, როდესაც კონკრეტულ ლექტორის და სტუდენტის თქვა წარმატების წინაპირობისათვის ხდება გავსი შეთანხმების მიღება. თავდებობა ჩვეულებრივად დავდიოს. ხო, ნებისმიერ ქვეყანაში მე ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და დიდ ბრიტანეთშიც მიღებული პრაქტიკა. სადაც მიკროსაფინანსო არის. ხო, ხოლმე სასაფინანსო იყენებს თავდებობა. ბატონებო, უკვე კარგად ცნობთ, მაგრამ კიდევ ერთხელ სალომე მოისრაფიშვილი, გერმანული ბანკების, შემნახველი ბანკების ადგილობრივი ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი, ჩვენი პარტნიორი და მე მგონი რაც უკვე საკმაოდ თამამად შეიძლება ითქვას, რომ ჩამოყალიბებული საბანკო ექსპერტი, ძალიან მოხარული ვარ სალომესთან და ის ფონდთან თანამშრომლობის და რა თქმა უნდა ჩვენი უცვლელი პარტნიორი წლების განმავლობაში პრინციპში რაც საქმე ინდილა არსებობს და ნელ-ნელა მისი მორიგი დაბადებისდღეც მოდის, გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი, საკმაოდ სერიოზული და სოლიდური ორგანიზაციის. მადლობა მათ. მადლობა.
ხირს დავანოსოთ შემდეგ კვირის თემა თუ ჯერ დავანოსოთ დაზოგვის საერთაშორისო დღე აღინიშნება თელ სოფლიოში კარგი 31 ოქტომბერს აღინიშნება საქართველოში სანამ ბევრი ღონისძიება აქვს ალმის ორგანიზაციას ეროვნულ ბანკთან ერთად დაგმირ და ამ ანუ ამ დღის ფარგლებში ჩვენი რუბრიკას რა თქმა უნდა დაზოგვის კულტურას ანაბრებს დეპოზიტებს და არა მუთაკაში ფული შეიძლება არამედ სხვადასხვა სხვა საჭიროა მოგება მოგვიტანო სამფულმა დაბანდება შეეხება და ძალიან ბევრს ვისაუბრებ და ჩვენ გსურს რომ ეს თემა ეროვნულ ბანკთან ერთად გავშალოთ. ძალიან სასარგებლო თემაა.